კარგი განვაგრძოთ ჩვენს სხვა სიახლეებით. Ლიბერთიმ გასულ წელს სტრატეგია ახალი ლიბერთი ახალი ცხოვრებისთვის წარადგინა. Კორპორაციული მდგრადობა კი სტრატეგიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებად დაასახელა. CSR-ი მრჩეველთა საბჭოს მთავარი მიზანია სტრატეგიის აღსრულების პროცესში ჩართულობა და შესაბამისი პროექტების და პროგრამების განხორციელება. Საქართველოს საფინანსო სექტორში მსგავსი მოდელი უპრეცედენტოა. Საბჭოს წევრები არიან იმ კონკრეტული დარგის ექსპერტები, რომელიც ბანკმა გრძელვადი CSR-ის სტრატეგიის მიმართულება დაირჩია. Liberty Bankis korporațiului socialului pasuxismgevlobis mizania shekhvnas iseti შესაძლებლობები ადამიანებისთვის, რომელიც იქნება მათთვის მნიშვნელოვანი ცვლილებების მომტანი. Liberty Banki CSR-ის მთავარ მიმართულებად ირჩევს განათლებას და მის გარშემო აერთიანებს სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს, ადამიანის უფლებები, ქალთა გაძლიერება, სოდნის გაზიარება, ეს ის მიმართულებები იქნება, რომელსაც Liberty Bankis მიერ ინიცირებული კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მრჩეველთა საბჭო იმუშავებს. Liberty Bank-მა წარადგინა კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ანგარიში და განსაკუთრებული პლატფორმა, რომელიც შეუდგება მუშაობას და რომლის ფარგლებში სამ პრიორიტეტულ მიმართულებაში გეგმავთ პროექტების და მნიშვნელოვანი ინიციატივების მხარდაჭერას. ეს სამი პრიორიტეტული მიმართულებაა განათლება, ადამიანის უფლებები და ქალთა გაძლიერება. Განათლების სექტორში ჩადებული ინვესტიციების მნიშვნელობა ყველასთვის ცნობილია. Ეს განათლების სისტემა გახლავთ ის სფერო, სადაც დღეს ახალგაზრდები მოღვაწეობენ, სადაც არის დღეს ჩვენი მომავალი და ახალი ლიბერთის პრიორიტეტი გახლავთ, რომ ხელი შეუწყოს განათლების სექტორში მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტების დაფინანსებას,